Yeah.
Советскую здесь. Вы знаете, это, честно говоря, не ожидал, что еще я выйду и буду участвовать в таком блестящем мероприятии, как выставка. Но выставка не просто выставка, а выставка очень капитальных, серьезных работ, которые дают возможность мечтать о том, что наша живопись, близкая живопись, пойдет дальше и будет распространяться все дальше и дальше вне территории Грузии. То есть это будет еще и дальше идти, и мы будем рады. И основа какая-то будет дальше. Я сам, вы видите, не могу долго стоять, не могу много говорить. Поэтому я обратился с просьбой к моей хорошей знакомой, многолетней очень, еще до моей болезни и так далее, тому не Белашвили. Это профессор Тбилисской академии. Это главный научный сотрудник научно-исследовательского института искусствоведения. Это блестящий специалист. Она вам представит эту болезнь. Вот. Я буду присутствовать, конечно. А потом у меня большое желание, чтобы особенно специалисты, которые здесь, пару слов сказали бы и поделились с нами, потому что самое даже ценное будет в этом вопросе, если человек скажет, что ему нравится, но еще лучше будет, если он скажет, что бы он хотел видеть еще. Это будет помощь Гане, это будет помощь вообще искусству, чтобы двигаться дальше и дальше. Сейчас же выставку нашу я прямо открываю и снова предоставляю профессору Тамуни Белашвили. Მოგესალმებით. დიდი მადლობა ბატონო ალექსანდრე. ესეთი წარმოდგენისთვის. Პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა დღეს აპარუშა და საუბარი არის მის მამაბაბის აღმოჩენაზე, რომ თუნდაც ცხადია იმის გამო, რომ ძალიან საინტერესო მხატვარია და ვფიქრობ ამას თქვენც ხედავთ. გარდა ამისა, დაიანე ჩემი სტუდენტი იყო სამხატვრო აკადემიაში და ეხლა რომ ნახე, ძალიან გამიხარდა და მგონია, რომ რაღაც რამდენიმე სიტყვით, იმიტომ რომ ნამუშევრები, რომელიც აქ არის წარმოდგენილი და მე ვიცი მისი შემოქმედება, დანარჩენი ნამუშევრებიც რაც არ არის ახლა აქ გამოფენაზე გამოტანილი და ამიტომ შემიძლია ვითხრათ, რომ იმის მიუხედავად, რომ ძალიან ახალგაზრდა, რაღაც გარკვეული პერიოდები, ეტაპები მის შემოქმედებაში უკვე ჩანს. აქედან უფრო ადრეული ნამუშევრები და მგონია აქ რაც არის, მათ შორისაც არის ეს, თითქოს უფრო ფიგურატიულია. მაგრამ უკვე შემდგომი პერიოდი, აი ძირითადად რაც აქ აქ ნაჩვენები, არის ფიგურატიული ნამუშევრები, ოღონ აშკარად აბსტრაქციისკენ მიდის. ამიტომ ძალიან საინტერესოა თვითონ პროცესი მხატვრის თანმიმდევრული განვითარებისა, რაც ვფიქრობ, რომ წინ გვაქვს კიდევ ძალიან ბევრი და ძალიან საინტერესო ეტაპი. ახლა რაც შეეხება თვითონ მახასიათებლებს, აქვს ერთი თავისებურება. არ ვიცი თქვენ დამეთანხმებით ალბათ, მაგრამ როდესაც ნახულობ გაიანის ნამუშევრებს და მერე მიდიხარ, სულ ერთი ეს გამოფენა იქნება თუ ფოტოს ნახავ, ილუსტრაციას ნახავ, რა აქვს ამას მნიშვნელობა, უკან გაბრუნებს, ანუ რას გულისხმობ, გამახსოვდება, უმთავრესად გამახსოვდება ემოციით და სულ გაქვს ეს მომენტი, რომ სულ ფიქრობ იმაზე, რა დახატა და როგორ. ეხლა სათაურებს რომ გაგვეცვათ, შორის აქ არა აქვს სათაურები მიწერილი, მაგრამ აღმოაჩენთ, რომ ყველა, ძირითადად ყოველ შემთხვევაში, ყველა ნამუშევარზე აქ ძალიან ბევრი და კარგად ნაფიქრი. იმიტომ რომ თვითონ რა კომენტარებსაც უკეთებს და მინაწერებს რასაც უკეთებს, იქ ჩანს, რომ ძირითად თემები ეს არის, ესეთი ზოგად საკაცობრიო თემები და ეს აქაც ჩანს, იმიტომ რომ ეს არის დაბადება, სიკვდილი, სიყვარული, მიღბიერი სამყარო, მატერიალურის და სულიერის მიჯნაზე ხოფნა, ანუ ძალიან ბევრია ესეთი თემა და ყოველჯერზე კონცეფციაც ისეთივე გამართულია, როგორც გონია აი ის მთავარი მახასიათებელი, რასაც ვამბობდი, ანუ რაც გაიძულებს, რომ მუდმივად დაუბრუნდე მის სურათს, თუნდაც ფიქრის დროს, ემოცია. ანუ ყველა მისის ნამუშევარი არის ძალიან
ძლიერი ემოციის მატარებელი. გამომდინარე იქიდან, რომ ზოგადად ექსპრესია მას როგორც ჩანს, როგორც მხატვარს გამოარჩევს, ანუ მის ხელწერას ექსპრესიულია. პლუს ძალიან ეხმარება ფაქტურა, იმიტომ რომ აქაც ხედავთ, რომ რელიეფურია ეს ფაქტურა, ანუ გამომდინარე იქიდან, რომ ზეცხმარობს ვთქვათ, უხვად მონასმებია, ეს ჩამოღვინებები, რომელიც ზევიდან ჩამოდის, ანუ აი ეს რელიეფური ფაქტურა და ფაქტურასაც კარგად ფლობს. Да, კიდე ერთი ნიუანსია, რაც არ ვიცი, მე ესეთ შნაბეჭდილებას მიტოვებს, არ თვითონ მხატვარი ამაში დამეთანხმება თუ არა, ადრეულ ნამუშევრებში ცოტა ვრთხილობს ამ ემოციის ბოლომდე გაზიარებაში და ეხლა და ეხლა ძალიან თამამია და ამიტომ მგონია, რომ უკვე მის შემოქმედებაში ის ეტაპი იწყება, როდესაც ბევრად უფრო ღიად, შეუფარავად ხატავს იმას, რასაც გრძნობს. Плюс აქვს ერთი მომენტი, ეს ყველაფერი ძალიან განცდილია, ანუ აი ეს რაღაცა პიროვნული ემოციაში გატარებული რეფლექსია სამყაროზე ჩანს უმეტესობაში, აი ამ ნამუშევრებში, რაც არის აქ წარმოდგენილი და მგონია, რომ ძალიან დასაფასებელია მხატვრისთვის ეს, იმიტომ რომ ყოველ ჯერზე ეს ნიშნავს, რომ ბოლომდე იხარჯება და გულწრფელია ყველა ტილოსთან, რომელსაც ქმნის. Და არის კიდევ ერთი მახასიათებელი, უბრალოდ არ შეიძლება რომ ამაზე არ ვთქვა, ფერი აქვს თავისი სპეციფიკური კოლორიტი და აქვს ყველა ნამუშევარში, ეს არის უფრო მუქი, უფრო ესეთი დამჯდარი ფერები. შემიძლია გითხრათ, რომ ამ ფერებიდან გამომდინარე მუდმივი დრამატიზმის ელემენტიც ფიგურირებს და ვფიქრობ, რომ ამით ზოგადად ეროვნული მხატვრული სკოლის პარალელი ჩემოდის მასთან. იმიტომ რომ აი ეს რაღაცა გლობალური ცოტა შეიძლება ისე გამომივიდეს, მაგრამ სამყაროსეული სევდა არის ეს მახასიათებელი, რაც ზოგადად სომხურ ფერწერას აქვს და სულ თან სდევს ეს რაღაცა ესეთი დაჭიმული ძალვი განურჩევლად იმისა, რა ეპოქის მხატვარი მუშაობს. და ვფიქრობ, რომ ესე ძალიან მნიშვნელოვანია, მათ შორის თბილისელი სომხი მხატვრების შემოქმედებაშიც, და ესე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მასთან ბევრი სკოლაა გამთლიანებული და იმავდროულად ეს მახასიათებელი კოლორიტიდან გამომდინარე არის შენარჩუნებული. ამიტომ მე მგონია, რომ წინ კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო გამოფენა გვენის და იმედი მაქვს, რომ კიდევ ერთი შეიძლება, არ მინდა რომ შეგაწყინოთ, მაგრამ ნამუშევრები და გამომდინარე ეს არის. მსგავს სივრცეში, როდესაც ეწყობა გამოფენა, შეიძლება პრობლემური იყოს მხატვრისთვის, იმიტომ რომ ესეთი სივრცე ხშირად ჭამს და წამგებიანად მუშაობს მხატვრის ნამუშევრებზე რა, და აქ აშკარად ჩანს, რომ სრულიად არ არის ეს პრობლემა და ეს ფერწერული კიროები აბსოლუტურად არ იკარგება. და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ის, რომ სივრცესთან მიმართებით გამომდინარე იმ ექსპრესიიდან, იმ ემოციიდან, ფერადოვნებიდან, ზომიდან, ანუ ყველა იმ მახასიათებლიდან, რაზეც ვისაუბრე, ის ინარჩუნებს აი ამ ვიზუალური აქცენტის მდგომარეობას. ამიტომ გულოცავ მას და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მეც მქონდა შესაძლებლობა, რომ ამ ნამუშევრებზე მემუშავა, მესაუბრა, და ბატონ ალექსანდრეს ძალიან დიდი მადლობა. Сейчас я хотел бы, чтобы мы бы высказали бы, ну, наши специалисты, главным образом, естественно, высказали бы свое мнение о выставке. И первое слово я хочу дать доктору искусства Эдиня, руководителям отдела музея искусства, молодежного отдела, как раз к которому по выставке имеет отношение. Наша сегодняшняя юбиляша. Хатуна Гигванце. Послушаем Хатуну. Могесаловит Велес, Патон Александр Абдховаров, Сулат Камусун Пави, Сатпадоми Синаше, Антон. Добрый вечер. Я рада приветствовать вас на выставке очень талантливой молодой художницы Гаяны Манасян, которая тоже оказалась моей студенткой в Академии художеств. И очень интересный сегодня выставка для меня оказалась открытием, потому что здесь очень интересно представлены не только какой-то
общая какая-то тематика выставки, но и отдельные произведения, которые разностилевые и вот в этом разнообразии форм иногда, и форм выражения, в котором где-то превалирует контур, где-то обычно работает только цвет и вот эти абстрагированные формы, они очень интересные, что самое главное, показывают, что сама художница находится в очень интересном творческом поиске, потому что если не будет этого творческого поиска, то, естественно, наступает кризис. Потому что каждая новая тема, каждое новое открытие, новое видение и новое отношение к предметам, к событиям, к эмоциям, о которых очень хорошо говорил предыдущий оратор, конечно, необходимы. И творчество не может стоять на месте, поэтому мне кажется, что спустя некоторое время, может быть, мы увидим совершенно другие работы. В данном случае эти работы очень разнообразны, очень интересны. И как уже отметила Тамуна, они показывают какие-то этапы и какие-то особые эмоции, с которыми были каждая из этих картин создана. Некоторые в стиле похожи друг на друга, некоторые абсолютно другие. И вот именно этот процесс говорит о очень живом творческом поиске. Поэтому я очень рада, мне очень нравится эта выставка, и я желаю всего самого наилучшего. И что самое главное, надо всегда себя искать, всегда стараться что-то новое открыть для себя в творчестве, в видении мира. И, конечно, эта форма выражения всегда очень будет интересной и для зрителя тоже, потому что форма рождается из идей. И когда идеи рождаются в мыслях, в чувствах, они... Я желаю вам еще раз творческих успехов. Желаю вам, чтобы у вас было часто выставки, потому что выставки – это очень важно для художника. И еще раз спасибо всем за то, что вы пришли на эту выставку. Огромное спасибо Александру Богдановичу, который, я считаю, что он уникален в своей деятельности и за многие годы. С тех пор, как он стал коллекционером, он очень бережно хранит огромное культурное наследие тбилисских армянских художников. И не только армянских, еще и грузинских художников, и иностранных художников, которые достаточно много в его коллекции. Но что самое главное, он сохранил очень интересный вот пласт тбилисской художественной школы. И за это его огромная честь и благодарность ему от всех нас сайта. Спасибо вам большое и за вашу энергию, что вы всегда готовы вот к таким новшествам, таким выставкам. Спасибо. Я не знал, наверное. Она мне позвонила, где-то, наверное, несколько месяцев назад, представилась и сказала, что хочет, чтобы я бы высказал мнение о ее живописи. И вообще хочет со мной познакомиться. Я вообще удивился, как это так, я уже 40 лет собираю армянскую тбилисскую живопись, и армянку, живущую в Тбилиси, художницу не знаю. Это какой-то нонсенс был. Но потом я понял, моя болезнь, мои вот эти, когда я был отключен от этого всего, совпали случайно с ее окончанием академии и работами. И вот я попросил ее, она прислала мне на компьютер несколько своих работ. Вы знаете, друзья мои, я их увидел, когда позвонила и сказала, приходите ко мне. Я ее пригласил. Пригласил, потом мы поехали, посмотрели эти все работы, подлинники, в маленьком помещении, переполохи. И вы знаете, мне все равно понравилось. И мы договорились, что я буду куратором ее персональной выставки. Ну вот, эта выставка перед вами. Я почему согласился? Потому что мне, знаете, что понравилось? Не нужно сказать, что понравилось, нет. Может быть, отдельные работы, но
понравился тот стиль, который я увидел в этих работах. И вот с этим я хочу с вами сегодня поделиться. Дело в том, что живопись очень сложная вещь, имеет большие традиции, много менялось, изменялось, и разные подачи. Даже я видел, когда вешали белье и говорили, что это картина. Именно на это. Или проводили канализацию и говорили, даже с Москвы, с Америки приезжали люди и считали себя художниками. Но я думаю, что нет. Вы знаете, это так же, как и музыка, когда говорят, что это абстрактная музыка, это звуки, это какие-то эти. Нет, в музыке должна быть только музыка, и в живописи должна быть живопись. Вот эту живопись я увидел в ней. Я вам посмотрите сейчас, я не зря взял этот микрофон в руки. Вот посмотрите вот на эту работу. Вот, она перед вами, вот эта работа. Это же шедевр. Посмотрите, вода движется, ветер дует, все движется. И какое приятное сочетание красок, и какие переводицы. То же самое посмотрите вот на ту картину, которая за вами, вот, вот на эту картину. Будем смотреть картину, и на них смотреть. Меня не надо играть на стол. Вот это работа, которую я увидел. Это тоже очень интересная работа, своеобразная работа, и много вращений в мире. Но она, ну не знаю, для меня это очень интересно. Дело в том, что картины Рене, вот эти, которые я вам назвал, это последние ее работы. И вот даже там еще наша, извиняюсь, вот маленькая работа, которая мне тоже очень нравится. Я ее увидел всего неделю назад. Вот эта работа, маленькая работа, вот эта работа, называется «Славик». А рядом с ней вещи работы, которая называется «Прикалка». Посмотрите, как надает французский, я вовсе вижу, потому что я верхний мамо. И название выставки, оно тоже взято с французским названием. Смысл этой выставки вообще живописи, чего? Искать себя правильно. И вот это все вместе взятое дает какую-то жизнь картине, движение картины. И ты чувствуешь эту картину, чувствуешь ее, а это очень важно, это очень редко можно увидеть. И особенно вот эти последние работы, на которые я обратил внимание, ваше, они говорят об этом. Я очень рад. Я когда зашел сюда, я же эти работы видел, как я вам уже сказал, но совершенно другое впечатление было здесь. Свет, пространство и красиво размещенная выставка. Мне это все очень понравилось. Рене, я поздравляю тебя с очень приятной выставкой. И я думаю, что это надолго запомнится. А вам, друзья мои, я советую в следующую выставку прийти и потребовать от нее, чтобы она сказала, что она добавила в свое творчество, чем развитие должно идти дальше. И должна идти вперед, и должна добиваться того, чего очень сложно добиться мировой славы. Я был бы очень рад, если это было. Сейчас я ей дам микрофон, и она вам слово скажет. Спасибо. Спасибо большое. Картулат висаубрет, хо? Картулат висаубрет. Куэлэсэс висаубрет, хо? Урмэс мадлоба, ром обзэнтис тхэс, асэвэ урмэс мадлоба калбэтон Белашвилс да Хатун Кикодзэс, ром лэбэц мобзэнэн тхэс акта гамос тхэс тавиэнти нишнэловани мосазрэба хэлунэбис пэроши. Первый речь, мне да, мадлоба гадаухадо,
Александре Пирадовс. Ჩვენი შეხვედრა იყო ჩვენთვის საბედისწერო, ესე მიმაჩნია, რადგან ის თუ არა მე სურდა გამეკეთებინა პირადი გამოფენა, მაგრამ ეს იყო რაღაცა ორი ხედვის ერთად შეწყვა. როდესაც დაველაპარაკე ადამიანს, მიხვდი, რომ რაღაცას ლაპარაკობს და რაღაცას ხედავს, რასაც მე ასევე ვხედავ. Ანუ მას აქვს ის უნარი, დანახვის უნარი და ეს ამ უნარს მე როგორც მხატვარი ვაფასებ, როგორც აი ის ხედვა, რომელიც სჭირდება ადამიანს, რომელიც აფასებს ხელოვნებას. Мы втули, что халуван всегда шеет нас халуванемит. Цалян диди сипуабли гаму хато сазугадо эбис мимарт. Асэ халувани твитон ариси садамияни ромалит срамазач шчирдеба удидеси зрума. Да эс укавшири рот самодис адамияни да хтеба маз да исати комментара бироца меубнебит ром. Мы შევიწენი ენერგეტიკა ეს არჩეულებრივი თქვენ ეს მოახერხეთ. Რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის არის ძალიან დიდი სტიმული და ასევე ამავდროულად ძალიან დიდი პასუხისგებლობა, რომ მე შემეცვლოს უფრო მეტი გავაკეთო და უფრო მეტად გავახარო ის ხალხი, ვინც მოვა ამ ესთეტური სიამოვნების მისანალად მომავალშიც. Ხედავთ ჩემს კოლეგებს, მხატვრებს, ასევე ფილოლოგებს, ასევე ჩემს მოსწავლეებს, ეს ძალიან მახარებს. Თავს ვწნავ როგორც დიდ ოჯახში და ძალიან ვაფასებს თითოეულს, ვინც არის აქ, რადგან ეს სამშობლოებს უდიდეს სიყვარულს ხელოვნებისადმი და უკვე ადამიანი, რომელიც მოდის გამოფენის დასათვალიერებლად, რა თქმა უნდა, მასში არის რაღაცა, რაც მას ხდის კულტურის პროცესის განუყოფელ ნაწილად. მე უფრო მეტსაც ვიტყოდი, შემოქმედებითი პროცესის განუყოფელი ნაწილია თქვენი ყოფნა დღეს აქ. რადგან რომ ციტადა დავიღო მაგალითად, ვიფიქრე ბევრი, როგორც ქალბატონმა თამარმა ახსენა, ვიფიქრე ბევრი ნამუშევარზე კი რაღაცა განვიცადე განცდიდან და ემოციით, ჩემი გამოცდილებიდან გადავიტანე ტილოზე. Მაგრამ თუ ამას არ ხედავს არავინ, მაშინ შემოქმედებითი პროცესი არ არის დასრულებული. ტილო იწერება იმისათვის, რომ მოახდინოს გავლენა და ესე გავლენა უნდა იყოს აუცილებლად ისეთი, რომ აქედან მიიღოს ადამიანმა თავისთვის შთაგონება და გააკეთოს ბევრი კარგი და ისის დიდი სიყვარული. თუმცა სიმართლე კიდევ ერთხელ ბრძანებისთვის, თუ ვინმეს აქვს ისეთი აზრი, მე მაგალითად ეხლაც მოვისმინე, რომ ზოგ კონკრეტულ ნახატებში ადამიანები ხედავენ თევზების ნაცვლად სუფთა ადამიანების სულებს, ეს ძალიან საინტერესოა ჩვენთვის, რადგან ბევრ რამაცას ხედავენ ნამუშევრებში და ეს კიდევ ერთხელ ამოწმებს იმას, რომ ის სათაური, რომელიც მე შევარჩიე ჩვენ გამოფენისათვის, იკიგაი, ვთქვათ, საიდუმლო სიტყვა არის, მაგრამ ბევრმა თავისთვის ეს საიდუმლო სიტყვა აღმოაჩინა ნახატების მეშვეობით. დიდი მადლობა. Может, кто-то хочет выступить, сказать пару слов, свое мнение о проведенной вот этой выставке. Художники, вот пришли вы сюда. Я вижу вас всех. Некоторые, правда, спиной стоят очень долго, но стоят. А так, некоторые пришли нормально смотреть. Если пришли постоять, это везде можно. А вот послушать таких специалистов, которые у меня выступали, подслушать данные, это, наверное, было бы более интересно. Да я сейчас, раз никто не хотите выступать, я вам могу только объявить, что завтра картина будет работать это с 12 до 5 часов. В 5 часов картины будут убраны. Таков нарвется у нас договор. Поэтому большое вам спасибо за приход и большое, что вам сказать, подождем до следующей выставки.